მუშაობს შავად ესპანეთში და სხვა ადამიანებთან, ვისაც საბუთი აქვს და მუშაობს საბუთიანად და შენ საბუთი არ აქვს, ხარ თუ არა დაჩაგრული, გაქვს იგივე უფლებები თუ არა. პასუხი არის, რომ შენ გაქვს უფლებები იგივე, რადგან იქიდან გამომდინარე, რომ შენ საბუთი არ გაქვს, მაგრამ მუშაობ იგივე პირობებით, შენ როდესაც თუ სიტყვაზე სამსახურიდან გამოშვები დაგემუქრნენ, ან მაგალითად ხელფასი არ გადაგიხადენ შემდგომ გათავისუფლების შემდგომ იგივე, ან ფინიკიტო, რაც მოისაზრება და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გქონდეთ ამის უფლება, რა თქმა უნდა, დროულად, იმიტომ რომ თუ დროულად არ მოხდა სამართალში, ჯერ დრო არ და მერე სამართალი, აუცილებელია გაითვალისწინოთ, რომ თქვენი უფლებები არის იგივე. მთავარია დროულად იურისტის მიმართვა, დროულად საქმის დაკავშირება, რადგან იცოდეთ, რომ თქვენი უფლებები არის დაცული. თუმცა ნუ შეგეშლებათ ის შემთხვევა, როდესაც თქვენ გაქვთ საბუთი და მუშაობთ სპეციალურად შავად. ასეთი შემთხვევებიც არის, ამ შემთხვევაში კანონმდამღვევი თქვენც ხართ. ეს მინდა რომ კარგად გაითვალისწინოთ და თუ გამოგადგებათ მეტი რჩევები და გინდათ რომ უფრო მეტი ვიდეოები მიიღოთ და კითხვები გაქვთ რაიმე, მოიწონეთ, გააზიარეთ, დააკომენტარეთ და შემდეგი შეკითხვა იქნება აუცილებლად თქვენი. მადლობა თქვენი დროისთვის.